Demokratiuli Mozraoba lideri Nino Burjanadze ახალი ინიციატივებით გამოდის. Burjanadzes განცხადებით კონსტიტუციის 21-ე მუხში ცვლილება უნდა შევიდეს, რომ მიწა საკუთრებაში ქონდეთ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს. Მისი განმარტებით ეს ცვლილება კანონში იქამდე უნდა მოქმედებდეს, სანამ საქართველო დაკარგულ ტერიტორიებს არ დაიბრუნებს. Ჩვენ გამოვდივართ ინიციატივით, რომ საქართველოში კატეგორიულად ყოველგვარი გამონაკლისების გარეშე აიკრძალოს მიწის გასხვისება უცხოელებზე. საქართველოში მიწა უნდა ეკუთვნოდეს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს. Მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ლიბერალი, ძალიან ბევრი ექსპერტიც ალბათ დაგვიწყებს კამათს იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება შემოღებული იყოს გარკვეული რეგულაციები, რომელიც გამონაკლისის წესით დაუშვებს მიწის გაყიდვას. ჩვენ ამის წინააღმდეგი ვართ, იქედან გამომდინარე, რომ ძალიან კარგად ვიცით, ნებისმიერი გამონაკლისი, როგორ წესი, ხდება ხოლმე წესად. ნებისმიერი გამონაკლისი გამოიყენება იმისათვის, რომ გვერდი აუარონ თავარდებულებას მიწის გაყიდვის აკრძალვასთან დაკავშირებით, და მოახერხონ მაქსიმალურად გასხვისება ჩვენი ქვეყნის მიწისა.